ავისთავად გამოერიცხა და დარჩა ერთად ერთი საღიფათო შეტევა ქართველი ფეხბურთელები ოქრიაშვილი ძრუმოძრაობა შემდეგ დარტყმა საჭირო კიდევ ერთი მოძრაობა გოლ ოქრიაშვილი ფინალე გოლი გაიტანა შესანიშნავად ითამაშა ძალიან კარგად ითამაშა ოქრიაშვილმა შეიძლება ზედმეტიც გააკეთა მაგრამ ალბათ ესეც არის სწორედ ეს მომენტი რომ ტექნიკური იყო ძალიან ოქრიაშვილი შვენივრად ითამაშა საჯარიმოში და გახსნა ანგარიში თორნიკე ოქრიაშვილმა Gevandel Shekhvedrashi. 51 წუთი მატჩისა საქართველოს ნაკრები გადის წინ. წინვალეც ითამაშა ოქრიაშვილმა. ძალიან ოსტატურად ჩამოიშორა. მოწინააღმდეგე და შემდეგ ასევე ოსტატურად დაამთავრა. ძალიან კარგად და თავისი სოლორეი. და ეს შემდეგი მოძრაობა წინვალე ორი ფეხბურთელი ერთმანეთს შეეჯახა. ბრავო ოქრიაშვილი. ეს არის მისი პირველი გოლი ეროვნულ ნაკრებში თორნიკე ოქრიაშვილის. Პირველი გოლი მეოთხე შეხვედრაა მხოლოდ და მხოლოდ ნაკრებში. აი ეს იყო საოცარი მოძრაობა.